გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერსპორტი. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. საათი და 43 წუთი არ მინახე ხარ და მაგრად მომენატრე რაღაცა. მეც ძალიან მომენატრე, ჩემ მობარს კლავ ბიჭუნა. აი ეხარა, ისე გუში რომ ღამის 3 საათზე მეძინა რა. სიზმარში რომ ლოყები დაგეკოცნე იგრძენი? აი მე როგორ ვერ ვიგრძენი, ისეთი ტკბილი და თბილი იყო. ა მე გონა ბებია ჩემი კოცნი და მართლა, მართლა ისეთი კაი. მსმენე ერთი წამით. აი ბებია შენის დამჭკნარ ტუჩებს შეადარე ჩემი ტუჩები? ოდა აწი თუ ბებია შენი გეგონი ბებია შენ მაგი მღეროს ლელა წურწუმიას ღამის ჩუბე გაფალტე ძილიცი ამ ჭირდა რა ჭის გიჯა არ მევაცება მასე დიალოგები გითხარ აი რაზე ჩხუბები შეჩემა რა აი იყო რა წურა ბიჭა ე ჩვენი პირადია და ჩვენ მოვაგვარებ რა და თქვენ ვაფშე ადეკიდან გაისეინეთ მაგ ვაფხელა პარკი არა გავისეინეთ მაგრამ იმ ღამის ჩუბეს მაღალ ტონალობაში მღერდი და დაბალ შეგმაიც გითხარი ნახური ლექსო იმენა ნახუი თქოს მობას გაბიცებ ჩემ აუ როგორ გიხდება ნახუის რო ამბო პუცკი მიყვები ლექსი გავალ ჩვენ და აი უიჩხუბებ ახლა აი ამ გავისე დიომაც აუ რა აჭრილია ეს ბიჭო ეს უკვე სო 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 ეს ზანშორს აყავს უკვე წაღებული სიყვარულს ბიჭო არა რაღაც ეს დასმიცავარს შეყვარებული თუ ოდესმე მეყოლება ასე გაგიჟებული არ ვიცი ძმაო არის არასდროს არ ვიქნები ძმაო აუ მე მაგრამ რაღაცნაირად საყვარლები არიან შეჩე საყვარლები არიან ძმაო მაგრამ რეებზე კინკლაობენ ან რანაირად ელაპარაკებიან ეგენი საზოგადოებაში რომ მოხდნენ ძმაო აი ყველა დასცინებს ძმაო ამას ის ეუბნებოდა ხო იცი ის რა ქვია დამესიზმეო და სიზმარშიო გაკოცეო და იმან უთხო ვიგძენიო ვიცი მესმოდა წეღარო უბრებოდა ხო არა რა იგძნო რა სიზმარი ჩვენი მეგონა აჭრილა ის გოგოც მაგარი აჭრილა ო ფეხარა რას იპოვიდა თავისნაირი ნაირი იპოვა იასნა და შეუყარდა ამასი კიდე გუშინ თუ გუშინ წინ ძმაო ტელეფონზე ელაპარაკებოდა ხო იცი ის იდეების გენერატორია ის ხო ისო ტატუ დავიწეროთ რა მე რეზის დავიწერო და შენ ნინო დაიწერეო. ხა ხე გახა შევა ჩვენს გავაკეთოთ ეს ჩემ ეგ არაფერი ისე. რა გავაკეთოთ ბიჭო, კბილებზე იწერენ ტატუებს. კბილებზე? ხო, ერთმანეთის სახელებს იწერენ კბილებზე და წარმოიდგინე ხა რეზის ღიმილი ხო იცი ისედაც რა წყინვალე ღიმილი აქვს და ეს რო გაიღიმება. ხო და კბილებზე ნინო აწერია ხა. ზაღადაობაკია ისე. ზაღადაობა როა მაგას გეუნები თელი და დაცინებია. ზა ბიჭო ისე მეც რომ აქ ტატუ იცი? ჩე რა ტატუა? ბიჭო. ეს თურგოს ვიპრანჭებოდი და იქ დავიწერე მისი სახელი. სადი ბიჭო. ხარ არ შეძბოს ვიცო რაღადაობა. რასმანა ქალები მოდი. რაღადაობა ბიჭო, აი. რასმანა რაღადაობა, შენში ხوارა. ბიჭო, არა, ანუ გული თუ გიყარა, გულზე დაიწერე და გულით არ მიყვარდა, ხა დავიწერე და რაღაც მე საინტერესო იყო პროცესი ისე გაასწორა რა. აუ, აუ, მე რეზი მგონია, შეშლილი მარა, შენ. აი, ხო, შეჩამ, მომიყვებით ბაკაცურში, რა. შენ დაჭელი ხარ ბიჭო, წამო რა, წამო, მარა. რაღაც რო გიყვებით ბაკაცურში, რატო? ეგ არავის არ უთხრა მანდრობა. დავაი რა. მე შეგინახა ხო იცი საიდუმლოს. ან მანდ ვინ დაგაწერა? ფუ, აი, ამაზზენი კაცი ხარ. ამათ უყურე კიდე. ატაკეუნები რო 50% მე 10% მიყვარხარ. აუ მე მიყვარხარ 51%-ით და 52%-ით მიყვარხარ და მოკეთეთ კომენტარი. ბოდიში რა, ბოდიში რა, ჩაგეჭრებით ეს ფეხები რო ჩამოწიო აქ ხალხი ჯდება და სანამ თქვენ 100%-ზე ახვალთ. ხარჯობია რომ გავისეირნოთ რაღაცები ნახოთ და აკაიამიდია რა თან და რაღაცა ფრისპინა მომწერა რო გავრჩე ნაძვის ხესთან გამოდით ძალიან მაგარი პონტები გავაზრევ ნაძვის ხესთან და ფოტოებს გადავიღოთ რავი რა ხო გადამიღებ ფოტოებს და რამდენი წამწამს გადაიღე წამოწამეთ და აი დამელოდე ახალი წელი აუყოთ ამას. ექიმი უნდა ძმა ამას, ეს აჭრილია. ექიმი არ ეყოფა ძმა, ამას უნდა ტომოგრაფია ოფიციალურად. შეხედე, შეხედე, ბიჭო. აუ პუწკი. ცალკე რომ გადავალ საცხოვრობა და ასეთ ამ ხელა ნაძვის ხეს ხომ იყიდი? ამ ხელა ნაძვის ხეს გიყიდი, ას მეუბნები, ან იცი რომ ვერ მივწდები მოსართავად ამ ხელა ნაძვის ხეს და სპეციალურად მეუბნები, მაგასო ნერვები მომიშალო, ხო? არა, ეგარც მეფიქრია, კარგი რა, ვარსკობიჭუნა, საერთოდ არ მიფიქრია ეგ. რა, გიფიქრი, კარგად ვიცი შენი დამპალი ფიქრები შეცავ. არ მიფიქრია მართლა. აჭირს და აჭირთ ეხა არიცი, გააგიჟა სიყვარული, ეს ვაფშე აიჭრა ძმაო, გაგიჟებულიო. აუ, ყვარულ მაგა, კედინა თუ გა, ეგრე ძმაო.
მე გული ჯეკპოტი და მეცა იმაზე არ გავგიჟებულა რაღაც სიყვარული რა პონჩი გამარ აიხო შეჩემა ყველაფერი ჯეკპოტ არ არის ფიქავ შეყვარებული არ ყოლი არას რო სულ რა როგორი არ მყოლია ძმაო მაგრამ მალევე დავშორე მალევე რა დავშორე მალე იმიტომ დავშორე რომ ხრინავდა ეგ ჩემისა აუ ახალი ამბავი ხრინვი ჩე რო ხრინავ ესე იგი ჩვენც უნდა დაგშორდეთ მაშინ ბიჭო ბადრი მომისმინე მე ხრინავ ცხვირით ძმა ის ხრინავ და პირით ესე შეჩემა აი, ეს აკაიდა მაგმეტე. ბატ, ძმობას გაფიცე ფოტოები გადაგვიღე. გადაგვიღერა, თქო. იდი რა გადაგვიღე, მომეწები რა. იდი რა, წადი და გადაგვიღე. პირველი აქ გადაგვიღე, პირველი აქ გადაგვიღე. აი, მოდი. ეხლა ბატრი. აუ, მე მიცი როგორ მინდა. აი, ცოტა ახლოს მიიწიაბა. მოდი, მოდი, ასე. აი, ასე. აი, მე მგონი. აბა, თიც. ხელი მომე, ხელი მომე. არგია? შორა 2600 ფოტო გადაგიღეთ. აუ, კიდე გადაგვიღე. აუ, გამეხარა, გამეხინა ხელი. აუ, გთხო რა, მეჯვარე. გთხო, გთხო, გთხო. გთხო, გთხო, გთხო. მეჯვარე? ხო. ო, შეჩემა, ჩემი მეჯვარე უნდა იყო რა. და მეჯვარე უნდა ვიყო, ბიჭო. აი. ბიჭო, რა მეჯვარე უნდა ვიყო, ხეს. ლიმუზინი უნდა გიქირაო? აი, ხო, შეჩემ პატარა ლიმუზინი მიქირაო. რა ლიმუზინი გიქირაო 25 ლარი მაქვს ჯიბეში. აუ, შე, რა წუწა. აი, რა, ჯიბეში დავატრის. აბა შიგა მეჯვარე უნდა იყოს ჩემი. აბა ჩემი დიდა ვატირები. ეს რა ძიხე ხوار გავწიოთ, მოვიპაროთ შეჩემ. აა დავალობათ მაგარ ფულს გადაგვიხდია შე. ამოვიპაროთ შეჩემ, კამერები და შე, რა მოვიპაროთ ბიჭო ის ისე. კამერები რა კამერები? პარლამენტის კამერები. პარლამენტი შენობა შეჩემ რა. რა პარლამენტი შენობა არა ის, ბიჭო, რა პარლამენტი შენობა. პარლამენტი შენობა შეჩემ, შე ხوار. ხوار გადაო პარლამენტი შენობა არა ეს. რა? აა 25 წელი რატომ მეგონა სპორტის სასახლესთან დიჟენიობდი ჩემი დედავატი. აუ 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 ფრისპინ შენი განათლება მოთხან. მოდი რა ყველამ თავის განათლებას მიხედოს რა ბადრი რა არ ჩინდა ეგეთი საქმე. აბა ეს რანაირად გეგონა პარლამენტის შენობა ცელი ცხოვრება ვიცი. შენი ასე მე უფრო მიყვარს ნინითი ნინის უფრო მიყვარა მე. მე ხა მე ძულას გამი. ო მე შეჩება რა. მე რა ვიცი ფოტო გადაიღეთ მე ჩვენ ბის მე ბადრი მომ. პარლამენტის შენობა ბიჭო მო შეიძლება მომწერა ჩემ რა თესავა და გავიდეთ რა უეჭველი რა მანქანამ ზადარიო ამის ამა მარშრუტიცო დღესო შეგიძლია შეგვიძლია წამოვიყანოთ ხო და წავალთ რა ფრისპინ და მიხედი ამათ რა ზმურად რა რაღაცა აი მაშინ მოხოდე ძმაო და პირველი ხეფას იცოდე კაზინოში უნდა დახარჯო მე უნდა წამიყვანო აი ერთი წამი ერთი წამი ბიჭო მოგგორებინა ხა და მადლობა ჩემ რა თესავს რომ დისტრიბუციაში შეგვაგდო აი ფრისპინ არ გამორიცხო რა ზმურადში ბიჭები პრესეილზეც გადავიდეთ პატარა ჰონდა ფიტი ახალი ყველაზე ხა რა უნდა ქნა მე უკვე გითხარი ძმაო აი კაი წამო წამო და მიხედი ამათ პირველი ხერბაზი შემთა კაზინოში წამო ბიჭო წნარა ჩე რეზი გავიქეცით 1 2 3 ექსო დამეხმარე რა შეჩემა დამეხმარე რა სამი გვაქვს უიცი ერთი წამ აუ ისე საღოლევანა სამ მაგარი თემა გაგვიძროთ ა ბიჭო ძალიან მაგარი ხარისხის თემები ყოფილა და მიბიდა შემოგვაქვს იმენა ამა თუ გამართლა ჩათვალე აუ შენდი ძმა იმენა აუ შენდი ძმა ბიჭო რო რამე სახში წავიღეთ არა უეჭველი ძმა უეჭველი და რა მიყვარს შემწვანი ბიჭო ბატონო შე მარშრუტი წერება იცი მარშრუტკის კი არა არ გამიჭirdes თუ ჩემი ძმა ხარ მატარებს არ გავატარებ დაჯექი აი მიდი წავედი წავედი დავა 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 დავცხეთ აუ რა დღე გაგვითენ რა სამსახურები აუ მე სამსახური რო არა ადამიანსი რანაირად ცხოვროს მიდი წავედით ბიჭო 17 მაღაზიაში დავტოვეთ ხო 17-ში დავტოვეთ და 16-ში მოიცი ერთზე ის ვარდისფერ თმიანი გოგო მე 16-ეში იყო თუ არა 17 კი კი 17 წები ბიჭო ზუსტად გახსოვ შეჩემა კი აი ვიცერ შეჩემა ჩვენ დაგვეწერებ ეგ ხო ისი 17 აუ ცოტაც ბიჭო აუ რა იმენა რა მაგრა შეუსრულეთ აი იმენა მაგრა შეუსრულეთ ჩემი ა ის ის პირველად რო ვიყავი თავიდან რო არუნდო და ხამსა სეზონიაო ეხა არ გასაგდებო არ გასაგდება კი არა ეს შევარდი იმახასიაში ამყევი რა შევაქებ ახლა ამ თემს და სხვა თემებზე რაღაცებს ვიტყვი და ამყევი უეჭველი რა ბიჭო აბა რა სხვა ეს ყველა რო დაგვატოვებია აუ შენდები თქო გეუბნები ძმა ბიჭო შეიძლება რუსთავის დაგვიმატო უეჭველი ძმა უეჭველი რა ხო და რუსთავზე თუ გავედით ჩათვალე არა არა ჩვენია მთელი აღმოსავლეთ საქართველოს ძმა დავა მიდი მიდი ბიჭო მომიშენ ეხა
როგორც წინა მაღაზიებში ის შენებურად მიდი მისხე 1-5 მაღაზია დავემატოთ და ეგ არის ძმაო მოიჭველნა დაიტოვა ნახე ეს თევზი როგორ შეუსრულო მიდი ისმინე შენ არ ჩამოვიტანო თევზი დავილაპარაკე მე გამზადებული მაგ და თუ რა ჩამოვიტანე დავაი მიდი პრესენტზე ხო შემოდი რა ბადრი აჰ გამარჯობათ გამარჯობა შეპესე კარგი თევზიდან გაწოხებ დისტრიბუციიდან ვარ ვიცი რომ თქვენ მაღაზიას თევზი არ აქვს და რავი ჩვენი თევზი შეგვიძლია შემოგთავაზოთ და გემოზე არ ვსაუბრობ ძალიან მაგარია მართლაც და აი შეწვის წინ აი თუ კანს აცლით და სახეზე დაიდებ და აი დედა მოუვა სახეს ატენიანებს ძალიან მაგარია ნუ გემოც არის ისიც არის რა ანუ მესმის მაგრამ მე ჯერ მენეჯერს უნდა დავეკითხო იმიტომ რომ ერთხელ სამეგრელოში დამზადებული სნიკერსი შემომაპარეს და სამეგრელოში როგორ მიხვდით ანუ როგორ მიხვდით ამ ყველაფერს ბოლოში ეწერა წვრილად წავ სნიკერზე ჯიმა და მანდილი გასაგებია ხო მაგრამ ეხა მე ხა უგავარ იმ ადამიანს ვინც შენ მოგატყუებს მოლარეების პრინცესაო ძალიან მაგარი ექსო რა არის საუბრობ ერთი წამით ხო და როგორც ვიცი თევზი არ გაქვთ ხო თქვენ არა ერთი წამით რა გავისაუბრეთ არ დგას და მე მგონი რავი ხო არ დაიტოვებდით თან ისე ძალიან მართლა ისეთი კალბატონი ბრძანდებით სანდომიანი რომ ასეთი რომანტიკული დისტრიბუტორი პირველად ნახა ნუ კარგი ხო ხეხუსი ჩავარდა ერთი წამით საუბრობ და ანუ დაიტოვებს თევზონეას ეკაშა ხო ძალიან მაგარი სკუმბრია ხა როგორ მართლა ბატონ შე შეამოწმე რა რაღაც მაცივრები რა მოწმე რა ერთი წამით ხო და რას ვამბობდი რომ ვახი მენა ბადრი მენა აუშენდები ძმაო იმ თევზი მერე ყველა მაღაზიაში შევიტანე. როგორ ეხავდა მიყვე ჯიგრულად გესმის? მიყვე ჩემო თავარი შევიტანე და იმენა დაიწყო იმენა. კი, ძმა, ხვალ ახლა 1-5 მაღაზია, ხო დავემატოთ ეგ არის ძმა. აქედან პროცენტი რო ჩვენ შევკვეთ რაღაცა კიდე. ჩემი გადასავლი ჯიგარია. ჩვენ სეილზე გადავიდეთ. უპისდეთ იქ. ჩვენ მე ზაღლი არ დაგხვდა. მოიცა ჩემი რაღაცა სპეცეთელი დაიწყო. სპეცეთელი რაღაცა. რა სპეცეთელი? საინფორმაციო ექსკლუზივი. ფილისში მომწამლელი თევზი გამოჩნდა. ოცნებული ინფორმაცია თევზი მაღაზიებში დღეს შეიტანეს და უკვე ათობით ადამიანი მოწაულია. პოლიცია ეძებს კომპანიას და იმ დისტრიბუტორებს, ვინც ეს თევზი მაღაზიებში ძარიგა. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერსპორტი.